მარტივი 4 წლის გადამღები ჯგუფი რუსთავში არსებული კომპანია Basalt Pipers-ის სამხროებში იმყოფებოდა. კომპანია განვითარებაზე ორიენტირებული და მუდმივად მზარდია როგორც ექსპორტის, ასევე დასაქმებულთა რაოდენობის მხრივ. Basalt-ის ტექსტილური ბოჭკოს წარმოების უნიკალური ტექნოლოგია 1998 წელს შემოშავდა. კომპანიის განვითარების ისტორია კი 90-იანი წლების პირველი ნახევრიდან დაიწყო, როცა კომპანიის დამფუძნებლებმა Basalt-ის ძაფის საწარმოს საკუთარი ტექნოლოგიური მიგნებებისა და გადაწყვეტილებების საფუძველზე Basalt-ის ძაფის პირველადი წარმოება პრაქტიკულად ნულიდან გამართეს. 1998 წელს მივიღეთ პირველი პროდუქცია ტექსტილური ბოჭკო Basalt-ის. შემდეგ განვითარება ამისი იყო, ტექნოლოგია გადავიტანეთ გერმანიაში 2008 წელს. იქ წამყვან გერმანულ კვლევით ცენტრებთან ერთად განვავითარეთ სხვადასხვა ტიპის აპლიკაციები. და 3 წელს უკან საქართველოში გადავაბრუნეთ ახალი განვითარება, ეს არის ბაზალტოპლასტიკური საარმირე მასალები მშენებლობის სხვადასხვა სფეროში გამოსაყენებლად. ეს არის ძალიან უსახერხებელი, მით უმეტეს ეს არის არანაკლებ 3-4 წელი კვლევა და განვითარება წავყვა გერმანულ კვლევით ცენტრებთან ერთად. შესაბამისად ეს პროდუქტი საერთაშორისო ბაზრისთვის მომართულია და მოთხოვნადი არის. TV4-ის გადამღებ ჯგუფს 4 სხვადასხვა საამქროში მეგზურობა კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ივერი ქუცნაშვილმა გაუწია. Basalt-ის ქვის 1400 გრადუსზე დნობის შემდეგ პირველადი ძაფის ასამბლირება ხდება. შემდეგ ის არმატურად, არმატურის ბადეთ, გეოგრიდად, ლამინატად და ქეჩად გარდაიქმნება. თითოეული პროდუქტი უმაღლესი ხარისხის, ეკოლოგიურად სუფთაა და სარეალიზაციოდ მოსამზადებელ ეტაპს გადის. ჩვენ ახლა ვიმყოფებით Basalt-ის ძაფის, პირველადი ძაფის წარმოებაში. ამ სამკროში. აქ ხდება ჩვენ გვაქვს ბაზალტის ქვა, დამტროული ქვა, რომელსაც მაგნობთ ღუმელში, რომელიც აქ არის და მისგან ღებულობთ პირველად ძაფს, რომლის დახოვა ხდება სხვადასხვა პარამეტრების ძაფების, ამას ეძახიან როვინგს და შემდეგ უკვე ეს ძაფი გამოიყენება წარმოების სხვა სამკროების მიერ სხვადასხვა პროდუქტების წარმოებაში. Basalt-ი არის ვულკანური წარმოშობის ქვა. გუნება ვერჯერ უკვე ეს ქვა მოხარშა, გადაამუშავა, ჩვენ ვახდეთ ამ ქვის მეორად გადამუშავებას. შესაბამისად ეს არის ძალიან ენერგოეფექტური წარმოება. 4-ჯერ, 5-ჯერ, 6-ჯერ უფრო ენერგოეფექტურია, ვიდრე თქვა ალტერნატიული ბოჭკოები თუ ლითონის წარმოება. შესაბამისად გაცილებით უფრო ეკოლოგიურია, როგორც წარმოება, ასევე პროდუქტი. კომპანიას ISO 9001 სერტიფიკატი გააჩნია, რაც ადასტურებს მომწოდებლის სანდოობის გარკვეულ დონეს და კეთილგანწყობას კომპანიისადმი. სერტიფიკატი წარმოადგენს დამოუკიდებელ დადასტურებას სტანდარტების მოთხოვნების მიღწევაში. ISO 9001 უზრუნველყოფს შიდა ბიზნეს პროცესების მაღალ ორგანიზებულობას, პოტენციური რისკების შეფასებას, რომელიც დაკავშირებულია შიდა და გარე ფაქტორებთან და ტენდერებში მონაწილეობის წარმატების მეტ შესაძლებლობას იძლევა. ახლა ვიმყოფებით ქეჩის სამკროში. ამ სამკროში მზადდება საიზოლაციო ქეჩა, ეს არის თბოიზოლაციაც, ეს არის ხანძარიზოლაციაც, ეს არის ხმაიზოლაციაც. დაახლოებით 60 ადამიანი არის დასაქმებული, დაახლოებით 60 ადამიანი და ეს მზარდი ციფრი არის. რუსთაველები არიან დასაქმებული ძალიან დიდი ნაწილი, 95% არიან რუსთაველები. ჩვენ ექსპორტს ვაწარმოებთ დიდ ბრიტანეთში, გერმანიაში, ავსტრიაში, ნიდერლანდებში, თურქეთში, აზერბაიჯანში. იგმება ასევე ექსპორტის გაფართოება გერმანიაში. შეკვეთების მიხედვით ძაფს ვახვევთ ტექსის მიხედვით რა. ამ საქმეზე ვართ, ნუ ეხლა ორი ესე ბრიგადებია და ვართ ორი თანამშრომელი. მოალეობა თავარია, ჯერ პირველ რიგში ხარისხიანი ალბათობა გამოუშვათ, რომელიც მზადდება ძაფისგან. პირველ რიგში ჩემთვის ხარისხიანი ალბათურა, იმის გამო რომ დიდი პასუხისგებლობა მომაბარია, მე ყოფილი ვარ პირადად. ამჟამად კომპანია ინოვაციური ტექნოლოგიის გამოყენებით Basalt-ის ქვისგან მიღებული უწყვეტი ბოჭკოს ბაზაზე სხვადასხვა მაღალი ხარისხის პროდუქტს აწარმოებს, როგორიცაა დაჭრილი ბოჭკო, გეჩა, გეოგრიდი და არმატურა. კომპანია მუდმივად ცდილობს ანერგოს ახალი ტენდენციები და სიახლეები, რაც არამარტო კომპანიის მომავალ განვითარებას უწყობს ხელს, არამედ ბაზრის მზარდი მოთხოვნების უზრუნველსაყოფადაა მიმართული. კომპანიის გაყიდვების მაჩვენებელი იმის დასტურია, რომ წარმოება ევროკავშირის მიერ დადგენილი სტანდარტების შესაბამისია.